ეხლა ეს რაც გავშალეთ აქ მოწაატილია, მას მოგვიტანენ, მოგვიტანეს უთხარით უკვე დაახლოებით იქ ცოტა გრძელდება კიდე და დაახლოებით ვფიქრობთ, რომ 8-დან 10 კუბამდე კიდე შეივსება რა. აქაც ვითომ მოვიდა აქამ ბოლომდე, მაგრამ ეს ხო კიდე უნდა დავტკიპნოთ, აქ კიდე უნდა დავაყაროთ მიწა და დავტკიპნოთ. აქედან გამომდინარე დაახლოებით 8-დან 10 კუბამდე კიდე გვინდა რა. ეს იყო რაც მოტანილი იყო ზეგით რომ მიპატრონე 9 კუბი იყო და აქ თვითონ რამდენი იყო ამ ტერიტორიას გაშლილი არ ვიცი. ნუ მოკლედ ისე არის სიტუაცია რა. რომ მიწა გვინდა რა. აი ეხლა არ არის რა სწორი რა. აი ეხლა მგონი აქ ჩავაგრიმებია რაღაც. აი აქეთ ჩავაგრიმებული არის და არც არ შეიძლება. ნუ მიწა გვინდა რა. მოგვიტანონ.